როგორ იტყოდი ინგლისურად შენ მე მეხმარები? You help I to you help me. და რა თქმა უნდა სწორი პასუხია B. You help me. თუმცა რა განსხვავებაა I-სა და მის შორის? სანამ ამას აგიხსნით, იქამდე ვიცარ მიცნობს გეტყვით, მე ვარ ნადია ქარდავა, ინგლისური ენის მასწავლებელი და მე დაგეხმარებით ინგლისური ენის მარტივად შესწავლაში. მაშას, ყველამ ვიცით, რომ პირის ნაცვალსახელები გამოიყენება პიროვნებათა და საგანთა სახელების ნაცვლად. ინგლისურ ენაში პირის ნაცვალსახელებს აქვთ ორი ბრუნვა: სუბიექტური, იგივე მოქმედი პირი და ობიექტური, იგივე უმოქმედო პირი. მარტივად რომ ავხსნა, მოქმედი პირი, იგივე სუბიექტი ახორციელებს მოქმედებას, ხოლო ობიექტური პირი, იგივე უმოქმედო გარიცდის ზემოქმედებას. ის არის ობიექტი, ის არის მიმღები კონკრეტული მოქმედებისა. ასე მაგალითად, სუბიექტური, იგივე მოქმედი პირის ნაცვალსახელებია I, მე, you, შენ, he, ის მამრობითი სქესი, she, ის მდედრობითი სქესი, it, ის საშუალო სქესი. We, ჩვენ, you, თქვენ, they, ისინი. ობიექტური, იგივე უმოქმედო პირის ნაცვალსახელებია me, მე, you, შენ, him, ის მამრობითი სქესი, her, ის მდედრობითი სქესი, it, ის საშუალო სქესი, us, ჩვენ, you, თქვენ, them, ისინი. მაგალითებში რომ განვიხილოთ, I love Jessica. მე მიყვარს Jessica. I აქ არის მოქმედი პირი, ანუ მე ვახორციელებ ქმედებას. ხოლო Jessica არის ობიექტი, ის უმოქმედო პირია. ამ წინადადებაში Jessica-ს შესაბამისი პირის ნაცვალსახელია her და არა she. კიდევ ერთი მაგალითი რომ განვიხილოთ, you promised me. შენ დამკვირდი მე. You აქ არის მოქმედი პირი, ხოლო me აქ არის უმოქმედო პირი. ანუ მე არაფერი გამიკეთებია. მე ვიყავი ობიექტი. შენ გააკეთეს, შენ დამკვირდი მე. We like them. ჩვენ მოგწონს ისინი. როგორც მივხვდით, we მოქმედი პირია, ჩვენ ვახორციელებთ ამ ქმედებას, ჩვენ მოგწონს. ვინ არის ობიექტი, ვინ მოგწონს ჩვენ? ისინი. და ბოლოს they like us. მათ მოგწონვართ ჩვენ. ანუ ისინი ახორციელებენ ქმედებას, მათ მოგწონვართ ჩვენ, ამ შემთხვევაში როგორც ობიექტი. იმედი მაქვს გასაგები იყო ყველაფერი, დაგიტოვებთ რამდენიმე სავარჯიშო წინადადებას ამ ვიდეოს ბოლოს და გთხოვთ კომენტარების ველში დააფიქსიროთ თქვენი პასუხები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით